აგოსოლის კონფერენციის ლიდერი ნიუ-იორკ რეინჯერსი ყველასათვის მოულოდნელად საკუთარ ფინალზე დამარცხდა. გუნდმა პლეი-ოფის ზონაში მოსახვედრად მებრძოლი ოტავა სენატორსი მიიღო. შეხვედრის პირველი მესამედი დაძაბული გამოდგა. გუნდები ერთმანეთს სახიფათოდ უტევდნენ, მაგრამ გოლის გატანა ვერ მოახერხეს. მეორე ტაიმიც ორმხრივი შეტევებით გაგრძელდა. პერიოდის დასრულებამდე ორი წუთით ადრე კი სენატორებმა მეტოქეს ზედიზედ ორი შაიბა შეუგდეს. ბოლო ტაიმში სტუმრების კარის აღების არაერთი მცდელობის მიუხედავად რეინჯერსს არაფერი გამოუვიდა. შეხვედრის დასრულებამდე წუთნახევრით ადრე სენატორებმა მესამე შაიბაც გაიტანეს და მატჩი საბოლოო ანგარიში 3-0 დააფიქსირეს. ამ მოგებით ოტავამ აღმოსავლეთ კონფერენციაში ბოსტონსა და პიცბურგს გაასწრო. გუნდი 97 ქულით ფლეი-ოფის ზონაში შევიდა და მე-7 ადგილი დაიკავა. დასავლეთ კონფერენციის აუტსაიდერი კოლორადოსა და მერვე ადგილოსა ვინიპეგის დაპირისპირებაში კოლორადოელი კარის დარაჯი რეტო ბერა მოწოდების სიმაღლეზე იყო და 41 დარტყმიდან 41-ი აიღო. 21-ჯერ დაარტყეს კოლორადოს მოთამაშეებმა, მაგრამ მატჩის ძირითად დროში გოლის გადანა ვერც მათ მოახერხეს. უგოლო გამოდგა ოვერტაიმის და შეხვედრაში ბულიტების სერია დაინიშნა. ვინიპეგის ჰოკეისტებმა გოლი ვერც აქ გაიტანეს, კოლორადომ კი ორი ბულიტი გამოიყენა და აქტივში გამარჯვება ჩაიწერა. უხგოლიანი გამოდგა ფლორიდასა და ბოსტონის შეხვედრა. მატჩი გარდამავალი უპირატესობით დაიწყო. პირველ მესამედში გოლი არ გასულა, მეორეში კი გუნდებმა თითო-თითო შაიბა გაცვალეს. ბოლო ტაიმში ფლორიდა შეტევაში გააქტიურდა და მეტოქეს ზედიზედ ორი შაიბა გაუტანა. ბოსტონმა მხოლოდ ერთი გოლის გაქვითვა მოახერხა, მაგრამ მატჩის დასასრულს საკუთარ კარში მეოთხე შაიბა მიიღო. საბოლოოდ 4-2 ფლორიდას სასარგებლოდ.